უკვე ცნობილია 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები. შედეგები დღეს განათლების მინისტრმა ხატია დეკანოიძემ ბათუმში შეაჯამა. ოფიციალური მონაცემებით 34.431 დარეგისტრირებული აბიტურიენტიდან სტუდენტი გახდა 24.501. დეკანოიძემ აღნიშნა, რომ გამოცდებმა ექსცესების გარეშე ჩაიარა. მისივე განცხადებით ამოქმედდება ახალი საგამოცდო მოდელი 8+1 და აბიტურიენტებს გამოცდების ჩაბარება წლის ნებისმიერ დროს შეეძლებათ. უკვე გამოქვეყნდა იმ სტუდენტების სიაც, რომლებმაც გრანტი მიიღეს. პრესკონფერენციას მაღალი ქულების მქონე სტუდენტებიც ესწრებოდნენ. ერთ-ერთი მათგანი ნატაშა ინიძე 100%-იანი გრანტი თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი გახდა. წელს 24.501 აბიტურიენტი გახდა სტუდენტი. დარეგისტრირებული აბიტურიენტების რაოდენობის 71%, რაც შარშანდელ მონაცემებს 5.3% აღემატება. წელს 900-მდე უფრო სწორად აბიტურიენტმა მიიღო სრული 100%-იანი გრანტი. დაახლოებით სახელმწიფოს მიერ 12 მილიონამდე გამოყოფილი თალბოთ სახელმწიფო გრანტისთვის. წლევანდელი წელი ჩემთვის საკმაოდ დაჭრთული იყო, მაგრამ ფიქრობ, რომ ღირდა ამდენი მუშაობა, იმიტომ რომ ავიღე 100%-იანი გრანტი და მოვხვდი ჩემს საყვარელ უნივერსიტეტში, ეს არის ერთიანი ჩავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჰუმანიტარული მეცნიერებების ფაკულტეტი და ფიქრობ, ამ წუთას ვარ ძალიან ბედნიერი და ფიქრობ, რომ ეს წლევანდელიდან დაწყებული ყველაზე ბედნიერი წელი იქნება ჩემ ცხოვრებაში.